Roza Qavda Nushi Lika Khavzharadze mkholod 38 წამის განმავლობაში ჩნდება. Tumsa am kronometrajs 12 წლის გოგოსთვის ხელი არ შეუშლია იმაში, რომ 70-იანების გახმაურებული კინოფილმის ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო გამხდარიყო. Lika Khavzharadzes ვიცნობდი სულ ბავშვობიდან. Ხშირად ხედავდი ხოლმე და რაღაცნაირად ჩემ თვალწინ იზრდებოდა როგორ ხედავდი როგორ იზრდებოდა და თავიდან მეყო რაღაცა მომნუსხველი მისი სილამაზე. Ამიტომ, როდესაც ვიფიქრე, რომ ჭირდება ფილმში როცა ყვადანუში ასეთი კადრი, რომელიც აი თითქოს რაღაცის მომასწავებელია, გაზაფხულის, აი ნუშის აყვავების და რომ რაღაც იწყება იმ დროს, პირდაპირ არ მიძებნია, პირდაპირ ლიკა ხავჟარაძეზე ვიფიქრა. Რაღაცა ჰქონდა ისეთი, უბრალოდ ლამაზი ხომ არ იყო, რაღაცნაირი, აი იმ ბავშვობიდანაც კი, როცა იყო მარტო 14 წლის, რაღაცნაირი ესეთ საბედისწერო სილამაზე ჰქონდა. Მაშინ უკვე ვარაუდობდნენ, რომ მისი და ქართული კინოს ურთიერთობა მხოლოდ ამ გავლით არ შემოიფარგლებოდა. Რამდენიმე პატარა როლის შესრულების შემდეგ მის ცხოვრებაში ნატვრის ხის დრო მოვიდა, რომლის ხატებაც მსახიობმა მთელი სიცოცხლის მანძილზე თანატარა. Აი შემოქმედებითი სული, მისი კრეატიულობა სრულად გამომჟღავნდა იქნებ ნატვრის ხეში მართლა, იმიტომ რომ იქ ისეთი მარტო დრამატული კი არა, პირდაპირ ტრაგიკული სახე შექმნა. დასკვნით ჩაღვნეს თავები და გადაწყვიტეს. მარიტა შედეს. აი ამ ფილმში გამომჟღავნდა ის, რომ მას აქვს ნამდვილი ტალანტი მსახიობის. Შეიძლებოდა სულ სხვაგვარად გამვითარებული იყო მერე მისი სიცოცხლე. რატომ იყო ასეთი ულმობელი მის მიმართ განგება? Რატომ გაიმეტა ასე სასიკვდილოდ სულ ახალგაზრდა ქალი ბოლოს და ბოლოს? Тенгиз говорит ещё лучше. Თქვენ ახლა პირველად ხედავთ კადრებს ფილმიდან კავკასიური ღამე, სადაც ლიკა ხავჟარაძე ელგუჯა ბურდულის მეუღლეს თამაშობს. 1987 წელს გამოსულ ფილმში დიდი ალბათობით გერმანელმა რეჟისორმა ქართველი მსახიობები უძინართა მზის შემდეგ მიიწვია, რომელმაც ბერლინალეს პრიზი დაიმსახურა. 90-იანების უმოქმედობის ხანაში ეს მსახიობებისთვის ერთ დიდ გამონათებად იქცა. Tumsa ქართველი მაყურებლებიდან ფილმზე ცოტას თუ გაუგიარამე. Gaჩერდი კიდევ უფრო 22 ბიჭად მოაქცევ ვიდრე არის. Lika Khavzharadzis მეზობლებსა და უახლოეს მეგობრებს ვაკის პარკში შევხვდით. Იქ სადაც ლიკასთან ერთად მრავალი წლის განმავლობაში სეირნობდნენ. ერთხელ ჩემ დაბადების დღეზე აიჩემა რომ უნდა გამიკეთოს პიცა. გახსოვთ? Da, nu, ხა მეუთხარი, არ არის საჭირო ლიკა არ დაიღალო, გამოვიძახებ, არ არის პრობლემა ხა პიცა. აი ისეთი ლამაზი გააკეთა, მართლა აი ყველა გაცვიფრებული ვიყავით, რომ ამ ლამაზ კალს ესეთი ხელი აქვს, რომ ესეთ ლასაოცრებებს აკეთებს. ბოლოს რო დამირეკა, იცი, მე გამოფენა მექნება შენ სახლთან ახლოს. Ასე მითხრა. Მე ვიყავი ლიკა შენს გამოფენაზე, მაგრამ უშენოდ ნამდვილად ჩემ სახლთან იყოს ახლოს ეს გამოფენა. Და მითხრა კიდევ რომ რაღაც სურპრიზია, რომელსაც მე არ მეტყვის. Და არც არავის არ ეუბნება. Აი რა იყო ეს სურპრიზი, მე არ ვიცი. Თან წაიღო ეს აიტობლო სურპრიზი, არ ვიცი ვერ გეტყვით. Აი ეს იყო ჩვენი ბოლო კომუნიკაცია. Აი იქ იყო ერთი სკამი. Უყვარდა ეს სკამი ძალიან. Ერთ შემიერ დღეს მოვედი და ვაკის პარკში ეს სკამით აღარ დამსაკ. Სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობდა და მოუცვალეს ადგილი და ჩამწყდა გული, ვიფიქრე ეს სკამი ლიკასთან ერთად წავიდა. მე ახლა ხელში მიტავია ლიკა ხავჟარაძის სრულიად უნიკალური ფოტოები, რომელიც სოციალურ ქსელს და ზოგადად ჩვენ საზოგადოებას ქალბატონი ირმა გოგოშვილის წყალობით შემორჩა. Მაგრამ გარდა იმისა, რომ ეს ფოტოები არსებობს, ძალიან საინტერესოა მისი მოპოვების ისტორია, რომელიც თქვენ გადაგცეთ. მინდა რომ ეხლა ერთად გავიაროთ ეს გზა და თან მოგვიყვეთ როგორ მოიპოვეთ ეს ფოტოები. კი ბატონო, წელი არ მახსოვს, მახსოვს ზამთარი იყო. მე ვიყავი ფოთიდან ჩამოსული და უკვე იმ ასაკში რომ
თბილისის დასალაშქრად მარტოც მიშვებდნენ და ფილარმონიასთან აქ ჩამოუხვია და მახსოვს რომ გავშეშდი, იმიტომ რომ დავინახე ვიტრინაში სხვა ცნობილ სახეებთან ერთად ჩემი სათაყვანებელი ლიკა ქავჟარაძის ფოტო. აი აქ იყო ეს ვიტრინა, აქ იყო ეს ვიტრინა. მოვიგონე თითქოს და ფოტოს გადაღება მსურდა საკმაოდ. თქვენ არ ჩვიდებოდა ფოტო. რა თქმა უნდა, არა და თან საკმაოდ მწირი ბიუჯეტი მქონდა და ვიკითხე ყველაზე პატარა ფორმატის ფოტო რა ღირდა და 3-4-ზე მითხრეს ყველაზე პატარა ფორმატის იყო 3-4-ზე. ატელიეს მე პატრონი მეუბნება რომ ხვალ 3 საათის შემდეგ მოდი გოგონა და მე მეუბნები მეცით მე ჩემი ფოტო არ მინდა, მე მინდა ფიკა ქავჟარაძის ფოტო. მაშინვე ზღუდე აღიმართა ჩემს წინ, კლდესავით იდგა ეს კაცი, როგორ შეიძლება სხვისი ფოტოს მიცემა არავითარ შემთხვევაში. გადავწყვიტე მომეკრთამა, გამახსენდა რომ აი ქურთუკი შემიძლია შევთავაზო, დავკეცე ეს ქურთუკი, თანუ ვუხსნი რომ ეს ძალიან კარგი და ძვირფასი ქურთუკია. მე უკვე ტირილის ზღარზე ვარ, მაგრამ ძალიან არ მინდოდა რომ ცრემლები აქ წამსკდომოდა. აი ეს იყო ეს ბატონი, რომელიც მაშინ ძალიან მეჯავრებოდა, მაგრამ 10 წუთის შემდეგ მასზე ძვირფასი არავინ მყავდა. ეს იყო ეს ფოტო, კი, ლიკას ფოტო. მოკლედ გამოვედი, გარეთ უკვე ცრემლები წამსკდა, მოვდივარ უქურთუკოდ, უფულოდ და დამეწია ფოტოგრაფი და ვიგრძელი ხარზე ხელი დამადო და მეუბნება რომ წამოდი, რად მინდა მე შენი კურთკა? ამ ფული რად მინდა? მოგცემ ქავჟარაძის სურათებს, ოღონდ იცოდი არავის არ მისცე. აქედან უკვე სხვა ფოტოს ისტორია იწყება. ამბავი იმ ქალისა, რომელმაც თინეიჯერობაში მოპოვებული ლიკა ქავჟარაძის ფოტოები ათეული წლების მანძილზე საიდუმლოსავე შეინახა. ლიკა ქავჟარაძის მეგობრები ნუშის ყვავილობას უკვე მეხუთედ ხვდებიან ლიკას გარეშე. გარდაცვალების დღემდე ცოტა ხნით ადრე ვაკი სასაფლაოზე შეიკრიბნენ. იმის მიუხედავად, რომ აქ ყველაზე მტკივნეული ფაქტის წინაშე პირისპირ ჩებიან, ლიკას არ ყოფნის ნაცვლად მაინც იმაზე ფიქრობენ, თუ რა ბედნიერება რომ ლიკა იყო.